რის შიში გაქვს? სივნელის. ბარემ ჩემთან ერთად დაძლე ეს შიში და მოიგე 50 ლარი და სამი ყუთი ბარემის შოკოლადის ბატონი. და ეგ როგორ? ო, მაგას ნახავ. წამო. იმისათვის რომ შენი შიში დავძლიოთ, 90 წამში სამი ბნელი ჩელენჯი უნდა შეასრულო. სრულმა სივნელემ არ უნდა შეიაშინოს და უნდა შეძლო კოორდინირება და სიმშვიდის შენარჩუნება. აბა მზად ხარ? კი. პირველი ჩელენჯი ამ გიგანტური ბარემის ჯენგიდან შოკოლადიანი ყუთის გამოხსნაა, ისე რომ კოშკი არ დაიღებს. მხოლოდ ერთ მათგანშია შოკოლადები, ოღონდ მარტო მე ვიცი სადაა ეს. ხედავ რამეს? ვერა, მგონია რომ წავიქცევი. წამზომი ჩაირთვა. ქვემოთაა, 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 მიდი, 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 მიდი. კიდე ერთი ქვემოთ. ეგ არის, ეგ არის. თხილად უნდა ქნა ეხლა. 8 წამი გავიდა უკვე. არ უნდა წაგექცეს. ოიმე, აი, ყოჩაღ, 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 ყოჩაღ. მიდი, ნელა, ნელა. ბრავო. ამ ჩელენჯში ნამცხრები უნდა გაკრემა. ოღონდ თუ არ გამოგივა, თავიდან იწყებ ყველაფერს. აბა მიდი, 30 წამი უკვე გავიდა. ძალიან ააცილა. თავიდან, თავიდან, თავიდან. მე შენკენ ვარ, შენკენ ვარ, მიდი. უკუღმა აკეთებ. არა, არა, ესეც არა, ესეც არა. 50 წამი გავიდა. მიდი შენკენ ვარ, კაი ხარ, მეყოფა. წარმატებით შეასრულე ეს ჩელენჯი, ყოჩაღ. მესამე ბნელი ჩელენჯის დრო დადგა. ბარემის ბიტით პინიატა შუაზე უნდა გახეთქო. წარმოიდგინე, რომ აი ეს პინიატა არის შენი სიბნელის შიში. მიდი, მიდი, ურტყი! 15 წამი დაგრჩა. ურტყი, ურტყი, ბოლომდე ურტყი მიდი, კაია, კაია, გაიხა. ბრავო! ბრავო, შენ შეძელი! აბა რა ქინე, დაამარცხე სიბნელის შიში? კი, ყოველ შემთხვევაში საძირე ნიმს ეკეთება, აღარ შემიშინავ. სამივე ბნელი ჩელენჯის წარმატებით შესრულებისათვის, აი ეს სამი ყუთი ბარემი შენ, ხოლო შიშის წარმატებით დაძლევისთვის კი 50 ლარიანი ზემოდან. შენ კი ბარემ დაგვიწერე კომენტარებში, რომელი შიში დავძლევოთ შემდეგში შენთან ერთად.